მსოფლიოს ნებისმიერ დიდ ქალაქში მოიყვანდა 10,000-ობით მსმენელს. აპლოდისმენტები მიჭებს. გამოსილოთ ისინი. და როგორია განწყობა? ცოტანი დავრჩით, მაგრამ კარგები დავრჩით. გენაცვალეთ. და კიდევ რასამური ხმა იყო. კიდევ ერთი ნომინაცია. ბანკი სინქრონში გვაქვს. ნომინაცია საუკეთესო შემსრულებელი. ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჯგუფი Evergreen. აპლოდისმენტები. Evergreen, მუდამ მარადმწვანე, ახალგაზრდა. აპლოდისმენტები ახალგაზრდა ადამიანებს. ეს ჯილდო თქვენ, გილოცოთ. აპლოდისმენტები. სტუდენტური დღეები 2011-ის საუკეთესო შემსრულებელი სცენაზე. ამას ჭირდება გამხნევება. მიოცვა. და აქტიური დაში. Thank you.
Tashir Galatsilot, Festivalis, Sauketeso Shemsrulevlevis, Senegal. Is it Tashi Trogos at Tim Sahuraven? Pacto Martel, it's right. Taguitova, Shetahili. Let's meet this. Chele, a 20 gamochen, a senator, Uher Julia. Uher Julia, Rato, it's him. Arashen, Mesuk, Chirdevi, Magra, Sana, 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 Sana,